ჩვენ დღეს ჰქონდა საუბარი ახალ კანდიდატურაზე თავდაცვის მინისტრის მოადგილის, რომელიც ჩაიბარებს საფინანსო შესყიდვების და ზურგის სამსახურებს. მე მინდა განსაკუთრებული ყურადღება სწორედ გავამახვილო ლექსო ბაატიაშვილის კანდიდატურაზე. მან წლების განმავლობაში დაადასტურა, რომ ის იყო ძალიან მაგარი მენეჯერი, უწესიერესი ადამიანი. მას ვენდობოდით წარსულშიც და ბოლო ერთი წლის განმავლობაში მართლაც შეძლო შინაგან საქმეთა სამინისტროში განეხორციელებინა ძალიან ეფექტური, სწრაფი რეფორმები და დღეიდან ჩვენ ძალიან გაგვეხარდა, რომ სწორედ ლექსო შევარჩიეთ ერთობლივად, რომ გააგრძელოს მუშაობა თავდაცვის სამინისტროში, გამართოს ის სტრუქტურები, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენ ჯარს სრულად ყველაფრით, რაც მას სჭირდება საკუთარი ამოცანის შესასრულებლად. ჩვენი პრიორიტეტები კვლავ რჩება: განათლება, ინფრასტრუქტურა და ლოჯისტიკა. აქედან გამომდინარე, ლექსო არის ძალიან დიდი შენაძენი თავდაცვის სამინისტროსთვის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით მადლობა გადაუხადო პოლკოვნიკ ზნელაძეს, მან ემსახურა თავის ქვეყანას და გააგრძელებს სამსახურს. რაც შეეხება მსვლელობებს, მსვლელობები რა თქმა უნდა იქნება მცირედი, განსაკუთრებით ეს ეხება მართველობას, ვინაიდან უკაც გარკვეული გადაადგილებები მოხდა. შესაბამისად შევიკრიბებით, ჩამოყალიბდებით, ეს დაიწყება უახლოესი დღეებიდან. გეგმები, მნიშვნელოვანი ცვლილებები გეგმებში არ გაგვაჩნია, ჩვენ გვაქვს დაგეგმილი საკმაოდ კარგად, ეხლა იქნება ეტაპი ამ არსებული გეგმების განხორციელების.